Problema opozიციის რა შემდგომარეობს? მათ დაინახეს, რომ სინამდვილეში ოლიგარქები არიან არა ჩვენს მხარეს, არამედ მათ მხარეს, ხო? ანუ ერთ-ერთი ცნობილი გახმაურებული შემთხვევა დავით გეზერაშვილი, რომელმაც 2 კვირის წინ აღიარებით ჩვენება გამოაქვეყნა, პირდაპირ აღიარა, რომ ის აფინანსებს პოლიტიკურ პარტიებს, მედიას და ეგრეთ წოდებულ არასამთავრობო ორგანიზაციებს, ხო? პირდაპირ აღიარებით ჩვენება მისცა მან ქართულ საზოგადოებას. Ну, ყველამ დაინახა, რომ გეზერაშვილი არის ოლიგარქი, ჯუტა არის ოლიგარქი, ხაზარაძე ჯაფარიძე არიან ოლიგარქები, სააკაშვილი არის ოლიგარქი, შესაბამისად ერთადერთი ვისაც დააზიანებს, ასე ვთქვათ, ეს კანონი, ამ კანონის მიღება არიან ადამიანები, რომლებიც მოქმედებენ სწორედ ოპოზიციის მხარეს, ესენი არიან ნამდვილი ოლიგარქები, რომლებიც ცდილობენ საქართველოში ძალაუფლების მოპოვებას.